ალო. გამარჯობა, გამარჯობა, დიახ. გამარჯობა. ცოტა სხვაგვარ პედაგოგებზე უნდა გითხრათ. 26 მაისს რაიონებში იმერეთში აგროვებდნენ პედაგოგებს, რომ ჩაეყვანათ მიშასთან შესახვედრად. ერთი რაიონიდან ერთ-ერთი იმერეთის 6 პედაგოგის მეტი არ წავიდა, გესმით თქვენ? და მე ვიცი სკოლა და მასწავლებლები, რომლებიც მთლიანად ოპოზიციურად არიან განწყობილები და დირექტორი ეუბნებათ, რომ ოღონდ სამასწავლებლოში ნუ ილაპარაკებთ ამ საკითხზე, სადაც გინდათ დაჯექით და მეც დამიძახეთო. ასე რომ ერთი ხელით მოსმით არ შეიძლება. ყველაზე ვერ გავავრცელებთ. ყველაზე ვერ გავავრცელებთ. უმეტესობაზე აი ისინი, ვინც იჯდა თქვენ რომ გადაიღეთ. მათი უმრავლესობა რომ შევა იმ საარჩევნო უბანში დაარწმუნებული ვარ, რომ სხვაგვარად დააფიქსირებს და ახლა იმ ორი კაპიკის დაკარგვით ეშინია, რომელიც აქვს. მადლობთ.